Kamar coba. Guys, mikrofonu var. Kamar coba. Rakan, sarı çıkayım ben kana çarptırayım bak, fına kota bak. Turo gori hıma çayı zere bak. Guys, mumi daragat. İseti, post ne ulis. Light salata. Romeri çıkne bazalyan. İseti, sasar geblo da vitamin evit savse. Դավջիրდება կոմբոստո, ստափիլո, կիտրի და ერთი ماشლი. Ես ყველაფერი უნდა დავჭრათ, ან გავხეხოთ და მოვათავსოთ ჯამში. Одно зети მოვასხათ და სულ ძალიან ცოტა მარილი. შეგიძლიათ ხახვიც დაამაზოთ, ну, პრინციპში ხომ მე მგონი ამას ხახვი არ უნდა. Мара ვის როგორ უყვარს? Გავრეცხოთ ახლა ეს ყველაფერი, ბოსნეული დღეს დილით ვიყიდე ორნაბიჩი. ფათაშორის კომბოსტო ღირდა ძალიან იაფი, 40 თეთრი ღირდა კომბოსტოს კილო. ალბათ იმიტომ რომ ახალი უნდა შემოვიდეს სადაცაა და სავარაუდოდ მაგიტო. ისეთი რაღაცნაირი ნაზი კომბოსტოა ძალიან პატარა იყო და უცებ მეთქი ბარემ მამას ავიღებ თქო. მოდი ბარემ. ამას გამოვიყენებ ნაგვისთვის. შეიძლება მთლიანად არ დამჭირდეს, დანარჩენს დავჭრი და შევინახავ. მართალი იყო იმ დღეს რომ მითხრა რომ ადრე უნდა მიხვიდეთო რომ ნორმალური ბოსნეული ნახოთო. მართლაც დილიდან რომ მივედი ბოსნეული იყო. ერთი ახალი სუსტა პარკი ავიღო რომ დაჭრილი რაც იქნება დანარჩენი შევინახო და გავყინო. მე შეიძლება ღვეძლებისთვის გამოვიყენო. ბარემ სანამ სარეცხიც ირეცხება, მე ბავშვების თეთრეული გავრეცხო მეთქი და გავფინო. სანამ კაია მინდია. მითხარით მე ჩემი ხმა როგორ ისმის მაინტერესებს ძალიან ესე წრილად დავკუწოთ მომინდა რაღაც ისეთი საზაფხულო ძალიან ნაზი სალათა დავინახე კომბოსტო სტაფილო და ვიფიქრე უეჭველი გავაკეთებ მეთქი მიყვარს ესეთი სალათები მაიონეზის გარეშე და რაღაცა ნამდვილი ვიტამინებით სავსე ნახეთ როგორი გემრიელი იქნება თან ჩემმა და მასწავლა აბა ერთი ვაშლიც სცადეო ნუ მთლად იდეალური იქნებოდა თუ მწვანე ვაშლი ყოფილიყო მაგრამ მწვანე არ იყო მაღაზიაში და უი წინ საფარი დამავიწყდა მწვანე არ იყო მაღაზიაში და ვიფიქრე რომ წითელსაც არა უშავრა მეთქი და მოკლედ წითელი ვიყიდე. ისე საჭმელადაც და ამ სალათაც მოვახდენ კიდე. ნახოთ როგორი იქნება ვაშლით. მე მგონი კაი უნდა იყოს. თან ვისაც დიეტა უნდა წინა საზაფხულოდ. ვინც ფიქრობს დაუშვათ წონის კლებაზე. ვინც ახლა მარხვაზეა, იმათვისაც ძალიან კარგი იქნება, მაგრამ მარხვაზე არ ვიცი ახლა ზეთი შეიძლება თუ არა. სავარაუდოდ შეიძლება, მაგრამ ზუსტად არ ვიცი. თუ ზეთი არ შეიძლება, მაშინ ოდნავ ლიმნის წვენი მოასხით და დაუშვათ მაგის მაგივრად. ეგი ხმარეთ. აი ცოტა ხანი ამას გადავდეთ, ეხლა შევხედავ რამდენი დამჭირდება და იქნება კიდე დავაჭრა ზემოდან, არ ვიცი. მე ეს ყველაფერი ერთმანეთში რო აირევა და ოდნა მარილი რო დაეყრება, ისევ ჩაიძეკება და შეგიძლიათ კიდე დაამატოთ. მოკლედ შეხედეთ. გააჩნია რამ ხელათასი გაქვთ კიდე.
ძალიან დატანჯული ვარ ამ ალერგიით, ესე იგი გუშინდა დღეს ძალიან თითო-თითო წამლის მაგივრად ორ-ორ წამალს ვსვავ. ვინ დადის ფეხში შველა? დედიკო კარგი რა. აუ კიტრიც ისე უხდება ამას რომ რა ვიცი. კიტრიც გავთალოთ მაინც. აი ახალი კიტრი რო შემოვა. მერე უკვე მაგას არ ვთლი ხოლმე. მაგას კანიანად ჭრი ესე სალათებში. მაგრამ ეხლა მაინც ვერიდები, რატომღაც რა ვიცი. გონია რომ მაინც ამაინ ჯერ სასარგებლო არ არის. ამისი კანი, თან კანი ისრუტავს ხო ყველაფერს და აი ეს და სტაფილო მინდა რომ კიტრი? ეხლა ვედე. არა, მოგცემ ეხლა. იცი დედა, მაგრამ კაი, მოიცადე. კანს მოვაცლი და მოგცემ. თუ შენ თვითონ გინდა ხნა. მაშინ გაგირეცხავ და მოგცემ, მომცი. აი, იქ დაჯექი. და გააკეთე. აი, ეგ მაგიდაზე დადე აი. ხო, აი, იქ მაგიდაზე დადე. კეთინო მოიტანა. კეთინო მოიტანა წერა. ციბი წოდილია? კამილასაც მოუტარი კიტრი, კამილას უყარს. ესე მგვალებად დაჭრის ხოლმე და მარილს მოაყრის. და მიმოაჩოჩე? ჯერ გათალე? არა, წითელზე დავდო. წითელზე დაჭდები? კარგი. ვიერე აა პარიზა. ეხლა გადავიდე. და ვიცი დედა როგორც გინდა, ესე ესეც ესე ჩავთალოთ სხვილზე. ეგრე არა დე მეორე მხრიდან. აი აქედან დაიწყე, აი აქედან დაიწყე და მოიტანე ახლოს. არა, არა, მოატრიალე, აი აქ დაიკავე. აი აქედან დაიწყე და ესე მოიტანე, აი დაიწყე. ესე უნდა. როგორი კაი ამინდი გამოვიდა და თან როგორი ცვლილებადია და ვერ გაიგებს ადამიანი, ესე იგი ძალიან მათყო არ ამინდებია, როგორ უნდა ჩაიცვას, რანაირად, კაცი ვერ გაიგებს ვერაფერს რა. ამიცდე, რაც გინდა. როგორ ჭრი? სტაფილო მიყვარს ცოტა უფრო პატარაზე. სადღაც საშუალოზე. მაგრამ ნახოთ, აბა, არა. გონი ამაზე უფრო კაი იქნება. კი, დიდზე უფრო კაი იქნება ამ სალათისთვის. რაღაცნაირად რომ გამოჩდეს უფრო ლამაზად. დე, აქ არ გადაიღო. იმიტომ რომ ეს ვიღებ. აი, დადე. და მილენა ისე დაბლოკეს, იცი? დაკვირ. არ ვიცი, ვერ გავიგე. არ ვიცი, რატო დაბლოკეს დე. და ერთი ცალი ვაშლიც და მოუხდება ძალიან ამას ყველაფერს. მე მიყვარს ეგეთი სალათები ძალიან. საერთოდაც ყველანაირი სალათა მიყვარს. ჩავთალოთ. სალათისთვის დავინახე იმ დღეს ფერადი თასები თავისი კოვზებით, ორი კოვზით.
პლასმასის იყო მე მგონი და კონზების პლასმასის იყო მაგრამ ამაზე უფრო დიდები იყო და მომეწონა საზაფხულოდ ესე კიტრი პამიდურისთვის თან მძიმე არ არის და შეიძლება სადმე პიკნიკზეც რო წაიიყო მაგაშივე და უშვათ და თუ დავინახე კიდე უნდა ვიყიდო იმიტომ რომ მანამდე სადღაც კარფურშიც დავინახე და მომეწონა ძალიან უნდა ვიყიდო ერთი მაგეთი ოღონ თუ არ გაჭდება ერთი მაინტერესებს იოლად თუ არ გაჭდება რადგან პლასმასი არის ნახოთ აბა როგორი იქნება სტაფილოც კაი მწვნიანია. ეს კიდევ დაგვჭირდება ახლა ვაშლისთვის. ვაშლის დავრეცხოთ, გავფალოთ. კეთინო მწვანილები მიყიდა ხვალ იმისთვის რა ქვია შაურმა უნდა გავაკეთო ხვალ და თვითონაც ტყემალი უნდა შეაზავოს და მაგისთვის იყიდა კიდე წვანილი კამილამ ჩემი სათლელი წაიღო და მიწევს ახლა დანით ისე სხვათა შორის რომ ცოდნოდა რომ ისეთი კარგი სათლელია კიდე ვიყიდიდი და თეონასაც ვაჩუქებდი სოფელშიც წავიღებდი ძალიან კარგია და მოსახერხებელია ლარი და რაღაც აღიდა მე მგონი შარშან ვიყიდე ლარიანებში ესეც ჩავთალოთ და უკვე წარმომიდგენია როგორი სასარგებლოა პირდაპირ ვისაც გიყვართ, შეგიძლიათ კიდე ბოლოკიც ჩათალოთ ამაში. მოკლედ, ამ სეზონის ხილი და ბოსნეული თქვენი აზრით, რაც უხდება ერთმანეთს, ჩახეხეთ ეს ერთმანეთში და მიირთვით. ვცდილობ, რომ ბავშვებმაც ჭამონ, მაგრამ ბავშვები სამწუხაროდ ბოსნეულს ნაკლებად ჭამენ. მაგრამ ზაფხულობით რაც ხილია ხოლმე, ყველაფერს ერთად ბლენდერში უყრი. და ბლენდერებ და ისე ვაძლევ პიურეს სახით. სხვათაშორის ძალიან უყვართ. არანაირი შაქრის დამატების გარეშე. ისე ცოცხლად რაც დევს ხოლმე შიგ ის მარტო. აი всё, ეს არის და ეს. მოვრჩით ჩვენი салата. ეხლა სულოდნავ მინდა მარილი, აი სულ ეს ყველაფერი ჯერ გავწიოთ და გავწმინდოთ. მოვაწესრიგოთ აქაურობა. ჩემი სარეცხი მთლად გადაირია. ხელები დავიბანოთ. მარილს ავიღებთ სულ ცოტას. აი. Всё.
ასევე ზეთი. ეს მარილის ის იყო აი ესეთი დაგროვებული რო არის ხოლმე. ვედივით. სულ ცოტა ზეთი, ეხლა ავიღოთ. და მაქვს ისეთი რომ კარგად მოუვრიოთ. კაი. ორი კონზი ავიღოთ უბრალოდ. აი ესეთი სტაფილოს კომბოსტოს ვაშლის და კიტრის სალათა გზათ არის. კარგად, კარგად მოურევ. ამანაც ვეღარ დაამთავრა ეს რეცხვა. ერთი წუთი აწერია ხოლმე და ის ერთი წუთი კიდე кайხანი არ მთავრდება ხოლმე. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან გემრიელი იქნება ისეთი სასარგებლო და რაც მთავარია ვიტამინებით სავსე და სეზონური. კამილა რა შურე ბიჭა? ჭამ დედა? ინამ რა გვიყიდა ვნახოთ. так. აი, ესეთი სალათი მზად არის. შეგიძლიათ მიირთვათ. მე კიდე უგუშინდელი კარტოფილიც დამრჩალ კიდე და ისახა შევაცხელებ და ვაჭმევი რაკლისაც. ძალიან მოეწონა სხვათა შორის რაკლისაც და კეთინოსაც. ფერზე რატო არის მე? ა? ა? მერე რა? მერე ფერია დედა წადი დაასტოპე და მერე გაგრძელე. მერე. და აი ესეთი ამბები. ეხლა ერთი და მიმთავრდა უკვე თითქმის და მეორეს შევყრი და გარეთ გავფინე, კარგია მინდია და მალე გაშრება. არა უშავს დე? ამასაც რაბედი ეწევა ერთი მაინტერესებს რაბედი ეწევა მას. პატარა ბიკუსი ხوار გავაკეთო ხვალზე. თუ ჯერ მოკლე დავტოვებ შეიძლება ან ფხალი გააკეთოს ქეთინომ. თუ მოუნდა თუ არა და ის. დავჭრი და გავყინა. არ გავაფუჭებ. ადრე მიფუჭდებოდა ხოლმე სულ და სულ ფიქრობდი რაში გამოვიყენო, რაში გამოვიყენო. ახლა ვყინავ და ვაკეთებ ხოლმე ღვეძლებს, როცა ვაკეთებ, მაშინ კომბოსტოს ღვეძლებსაც ვაკეთებ. ძალიან მეყვარს კომბოსტოს პერაშკი მე თვითონ. კეთინო დეიდა. რიკო გაგიჟდა? ჰო დედა. იყო მწვანილები ყველაფერი? აა მეთქი კეთინოა. კი. აა დაგიდო ეს კარტოშკა. ომარა შენი წერვიდეო. მერე დაჯიქი აქ რაღაც ჭარჭარი ჩანს. აი ცოტა. აკეთებენ და ცოტაღა დარჩა ისედაც ბევრი აღარ არის ისინი. დაგან ჩა ესე გამომივიდა. ეს თუ ლაპარაკობ მერე ენა მებნევა ხოლმე.
ცოტა კი გავაცხელე, ისეთი აღარ იქნება ახლა გუში როგორიც იყო, მაგრამ გემო იქ არის, რაც მთავარია. ის მოგცე ხო? რა ქვია კეჩუპი? ირაკლის ვაჭმევა ახლა და წავა სამსახურში. აა, ხვალ კიდე შაურმა გველის. შემობატონებო. ირაკლი იქნება ასეთი სალათაც გინდა? აი, ჩვეულებრივი. აუ არა. აი, მაშინის კატუშკა ჩამო. სვენი, ფანტა აღარ არის, ეს გავხსნა თუ ის გინდა? მარა თბილია და იქნება რამე გემო? რაღაცის გემო. რიკო გაგიჟდა, რიკო, რიკო, რიკო. კიდე მინდა ეს ძალიან რაღაცნაირად მომინდა ვიყიდე ბოსნეული. ყველაფერი იყო დილიდან სხვათა შორის. აი ვაშლები ამოვარჩიე რავი, რამდენიმე ახალი შემოსული იყო და დიდები ამოვარჩიე, თითქოს არაუშავს რავი. მაგრამ ის ყვითელი ვაშლები მინდა დიდი, ან მწვანე და არ იყო ვაფშე არაფერი, ესენი რამდენი ხანი მარტო ესენი დევს. შეიძლება ძველები როა, მაგიტო ახალი ჯერ არ არის მასეთი და მაგრამ იმპორტულები ხო არის, მაგრამ ცი არ ჩანს არაფერი. აი ახალი ხილი შემოვა, გარგარი მიყვარს ძალიან და მილენასაც. ატამი და საერთოდ საზაფხულის ხილი ყველაფერი მიყვარს. ბალი. მუშმალა არ არის? მუშმალა? არა, ჯერ ადრეა. საზაფხულო და არ ჩანს ჯერ, რა ვიცი, მე მგონი ადრეა ჯერ. ეს ყვითელი როა რაღაცნაირი ხო? მუშმალა პირველად აქ გავიგე რო ჩამოვედი. რუსეთში ეგარ იყიდებოდა და არც ის, რა ქვია მწონეს? შოქრიანს რო აკეთებთ ხოლმე მე. ფეხოა. არც ეგარ იყო ხოლმე. ასეთი ამბები. მაკარონი იყო აქციაში, მაგრამ მე მგონია ბევრი ყოფას დაკლება 60 თეთრი. მაგრამ მაინც არ აუშავრა. ისიც ვიყიდე. ის ვიყიდე კიდე სხვა შორის. აი ეს კიტრი, აი ამ ხელა ბანკა, ნახე 2 ლიტრიანია, მე მგონი თუ უფრო მეტია კიდე. არა, 680 გრამი აწერია. 3 ლარი ღირდა, 2.99. ორნაბიჩი კიტრი. ეს ოლივიესთვის, რა ვიცი, ამ დღეებში გავაკეთებ როგორმე. ასე რომ არა უშევრა ხანდახან ფასდაკლებები როა ხოლმე. კაია, თან ახლა სპეციალურად ვიყიდე ორნაბიჩის ყველაფერი, იმიტომ რომ საფხულისთვის მინდა რომ ბევრი ქულები ავაგროვო. რომელი ბავშვებს რაც უყვართ ხოლმე ისინი კბილეული მაინც ვიყიდო რომ ესე დანაზოგი მქონდეს რომ სუნფელი ზაფხული იქ რო ვართ ხოლმე სოფელში მაღაზია არ არის და ცოტა გუჭირს ხოლმე რა რაღაცების ყიდვა რა თქმა უნდა მე თელავში წავდივართ ხოლმე საყიდლებზე მაგრამ მაინც ბავშვებს რაღაცა რომ მოუნდება თუცებს რო იყოს სახში რაღაცა და ესე ქულები თავიღებ ხოლმე რამეს თან კიდევ რაღაცა ბონუსების პროგრამა აქვს რა დაარქვა გუში კლუბის წევრიო ხო და ის კლუბის წევრი თვეში 300 ქულა თუ გაქვს, ესე იგი გახდები კლუბის წევრი. და მე უფრო დიდი ფასდაკლებებით შეგიძლია ისარგებლო რა და ეგეც რა თქმა უნდა კიდევ პლუსი ჩემთვის. და ესე რა ვიცი, კულებსაც არ დავხარჯავ და მექნება. ესეთი გეგმა მაქვს წინასწარ.
და ასე რომ ჩემო კარგებო ძალიანაც აღარ შეგაყვანებთ ახლა ვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი და მითხარით აბა უკეთესად ისმის ჩემი ხმა მიკროფონით თუ როგორც ყოველთვის ბევრი არაფერი დაუშვათ ისე როგორც ადრე თუ ბევრად უკეთესად მომწერეთ მაინტერესებს ძალიან თქვენი აზრი მიყვარხართ მადლობა რომ გიყურებთ აი აქ დაბლა კიდევ ერთი ვიდეო იქნება რა თქმა უნდა იმასაც უყურეთ დააწყაბეთ და კიდევ და კიდევ გამოიწერეთ ჩვენი არხი დროებით